მოგეთ მოისმინეთ ამ სფეროში მოღვაწე ადამიანების საჭიროებები, მათი გამოწვევები ერთი ვიდეოს სახით, მეორე უშუალოდ ათინა ყავდა სტუმრად და ასე მოისმინეთ ქალბატონი თამარ გუდავას პოზიციაც. ძალიან ბევრი მიმართულებით და დავიწყოთ თქვენი სახელიც გაჟღერდა და რატომღაც ჩვენი მისვლა თითქოს ისე აღიქვა ქალბატონ თამარმა, თითქოს რაღაც კონკრეტულ მიმართულებით კონკრეტულ ადამიანზე ჰქონდა აქცენტი, თუმცა ჩვენ უკვე არაერთი ადამიანის პოზიცია და ესე ვთქვათ რეალობა მოვისმინეთ. რა იქნება თქვენი პასუხი ქალბატონ თამარის და ამ უწყების მიმართ და თქვენი პრეტენზიები რა იყო, რაზეც ვთქვათ გამოეხმაურეთ საჯაროდ ამ ყველაფერს? მოგესალმებით, მადლობა კიდევ ერთხელ და მე რამდენად ვარ უკვე თქვენთან აი ამ თემით და ალბათ წინა ჩემს ეთერს არ უყურა ქალბატონმა თამარმა, სადაც მიკვლევაზეც ვისაუბრე, რომელიც გავაკეთეთ და მარტო ევანგელიაშვილი არ არის დარჩენილი, ასე ვთქვათ, ორა დღების გარეშე და ასევე ბევრი რამ, რაზეც შემიძლია ვისაუბრო, ელემენტარულ მაგალითს მოვიყვან და მე ჩემ თემაზე გადავალ, სადაც სიცრუე ისაუბრეს და იმასაც თავისი ფაქტები აქვს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ტელეფონში ხდება, დაფიქსირება კომუნიკაციის დროს, არის ნაწერით და ყველაფერს, ასე რომ არ გვინდა მაგაზე მე აი ზუსტად ცოტა ხანში ვისაუბრებ. რაც შეეხება ეხლა ყურადღებას ხელოვანების მიმართ და მუსიკის, მუსიკოსების მიმართ და ასე შემდეგ. მოდით იქიდან დავიწყოთ, რატომ გაკეთდა დღეს ალბათ კომენტარში აქცენტი ხანდაზმულებზე. იმიტომ რომ ჩემ პოსტში დავწერე, სადაც წერია 9 პოსტი დავითვალე, ანუ ჩავყევი მარტამდე, სადაც 9 პოსტი ეხება კულტურას, სამინისტროს Facebook გვერდზე და იქიდან 8 არის მილოცვა დაბადების დღის. დანარჩენი არაფერი საინტერესო არ ხდებოდა, რაც თქვათ ჩვენ პირადად ადამიანებს, იგივე ორგანიზატორებს, ვინც მოღვაწეობთ აჭარაში და იგივე ხელოვანები, იქნებს მუსიკოსები, ქანდაკეები, მხატვრები და ასე შემდეგ, მათთვის არაფერი არ გაკეთებულა. ეს მოკლედ ვიტყვი კიდევ იმას, რომ წარმოვიდგინე, უცებ, რომ როგორ შეიძლება შევადაროთ აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო ამერიკის კომერციულ მაგალითს დღეს. ანუ ესეც საინტერესო შედარება იყო, ძალიან გამიკვირდა და ჩემი თემა მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ ამ თემაზე იქნებოდა საუბარი, იმიტომ რომ მე შეგნებულად არ დავწერე ყველა დეტალი ამ თემის. მაგალითად ის, რომ ისინი ცდილობდნენ ჩემთან კომუნიკაციას და ვერ შედგა, ეს არის დიდი სიცრუე, მე მათ ველოდი და დამირეკეს და მითქეს, რომ არ შედგებოდა საუბარი. ამის ჩანაწერიც არსებობს. ასე რომ არ შეიძლება ეგრე საუბარი. და ეგრე თქმა, რომ მე ეს ლევანი, ჩვენი მაყურებლისთვის უფრო ცხადი რომ გახდეს ყოველივეს, თქვენ დაწერეთ პოსტი, ესეც ახსენეთ უკვე, რომ გაწყვეტით ყოველგვარ კავშირს ურთიერთობას სამინისტროსთან. დიახ, აი ჩვენი მაყურებლისთვისაც უფრო ცხადი რომ გახდეს, რა უძღოდა ყოველივეს წინ და რა გახდა ამის მიზეზი? ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ და მოკლედ ვიტყვი მაშინ. ის, რაც ვთქვათ, მარტიდან მოყოლებული მათი ქმედებები, პრინციპში არაქმედებები, არაფერს არაკეთებდნენ, მაშინ ეს ახან ჩემზე ასე პირადად საუბარი დაიწყეს, ვიტყვი, რომ არაფერს არაკეთებდნენ, არანაირი კომუნიკაცია არ ქონიათ მათ ჩვენთან, არანაირი შემოთავაზება არ ქონიათ მათ ჩვენთან, გულისხმობ არტ მენეჯერებს, ფესტივალის ორგანიზატორებს და სხვადასხვა ხელოვანებს, არანაირი პაკეტი არ მოუფიქრებიათ და არც უთქვიათ ადაპტირება, თქვათ, მოდით აი როგორ შეიძლება ადაპტირება გავაკეთოთ. და ველოდით უნდა გამოცხადებულიყო, მე მგონი მაისში ჯერ კიდევ ფესტივალების კონკურსი, მე კიდევ ველოდით და ბატონმა კაკო ძნელაძე, მინისტრის მოადგილემ, განაცხადა, რომ ორშაბათს უნდა გამოცხადებულიყო ფესტივალების კონკურსი. აი ახლა ბოლოს ვიტყვი, ვერც კიდევ რო არ მოყვე და ისე ვარდეს და არ არის გამოცხადებული. ანუ რისი ბრალია ეს? რატომ ხდება მაშინ ამ საორგანიზაციო ჯგუფი რო შექმნეს, რომელსაც უნდა რეკომენდაციები მიეცა სამინისტროსთვის, მიიცა ეს რეკომენდაციები, არსებობს სადმე გამოქვეყნ და მე არ მინახია. ამიტომ არის ეს ყველაფერი, რომ დროა ავდგეთ და ვთქვათ, რომ ჩვენ გვინდა ასეთი თანამშრომლობა თუ არ გვინდა. და ის რომ დიახ, რეალურად აუცილებლად უნდა კითხოთ ჩვენ ათინასთანაც, ქონდა ძალიან კონკრეტული, ესე ვთქვათ, გვინდოდა ათინასთან კონკრეტული პასუხები იმასთან შედარებით, თუ რა უნდა გაკეთდეს ამ ვითარებაში უკვე პოსტ პანდემიის პერიოდში, იმისთვის რომ ტემპი რაც ადრე იყო პანდემიამდე, ასე თუ ისე უფრო მეტი ძალით, უფრო მეტი ენერგიით, საერთოდ
ახალი სივრცეები შეიქმნას ახალგაზრდებისთვის, ძველგაზრდებისთვის, ყველა მოქალაქისთვის. ამისთვის რა უნდა გაკეთეს თქვენი მიმართულებით, თქვენი გამოცდილებიდან სპეროდან მიმართულებით, რა არის მნიშვნელოვანი, რომ რეალურ შედეგებამდე გავიდეთ და ეს ყველაფერი მხოლოდ საუბრებით არ შემოიფარგლოს? აზრებს ვიკრებ კიდევ იმაზე, რაც მოვისმინე ახლა, იმიტომ რომ ამაზე უნდა გავაკეთო კომენტარი აუცილებლად, ქალბატონმა გასაცენა. რაც შეეხებოდა იმას, რომ ჩვენ მზაობა გვაქვს იმის, რომ შეგიკეთოთ არტბოქსები, მოდით ესე ვიტყვი, რომ პროექტი თვითონ ითვალისწინებდა საქართველოს გარდა კიდევ სამ ქვეყანაში გამოფენებს ჩვენი ხელოვანების. ასევე ეს პროექტი წელს უკვე ინოვაციურია, იმიტომ რომ ორ ქვეყანაში 4 ლოკაციაზე მოხდებოდა გამოფენების ორგანიზება. და ის, რომ მათ შემომთავაზეს არტბოქსების შეკეთება და მათ ეს შემომთავაზეს იმის მერე, რაც გაიგეს, რომ მე ვაპირებდი მათთან გაწყვეტას თანამშრომლობის და მე ტენდერის სახით კიდევ, ეს რას ნიშნავს? რომ მე ტენდერის უნდა გამოცხადებულიყო ჩემთვის და შევსულიყავი და მე თამაშა ჩემივე პროექტზე, რომელიც არტბოქსების შეკეთებას ითვალისწინებდა. აი რამდენი არასწორი იდეა დევს აქ. ეს არ არის სწორი, არ შეიძლება ესე. ანუ გამოდის, რომ როცა გავიგებთ ადამიანს განაცხენ და მაშინ უნდა შევთავაზოთ ჩვენ მას დაფინანსების რაღაც ნაწილი, რომელიც საერთოდ არ ქონდათ გათვალისწინებული, არ იყო ეს გათვალისწინებული. ხო ჩატარდა ეს თავისუფალი პროექტები? არ მოხდა, ხო არ დააფინანსეს ჩვენი პროექტი, თქვა. აი ეს არის ძალიან მთავარი დასაფიქრებელი მომენტი, რომ რატომ მოხდა მაშინ, როგორ მოხდა კომუნიკაცია და მე ორშაბათ დღეს, ეხლა ორშაბათს, როგორ ველოდებოდი რომ უნდა ისინი დამკავშირებოდნენ და მითხრეს რომ არ დამიკავშირდებოდნენ. ეხა ეს კომუნიკაცია არ შედგა. ლევანი, ჩვენ ძალიან გვინდა რაც შეეხება იმას რეკომენდაციას. ეხა ეს აუცილებლად გვინდა მოვისვეთ, ვიდრე ხშირ შემთხვევაში არის საუბარი, რომ რა უნდა გაკეთდეს, როგორ უნდა გაკეთდეს და ჩვენ გვინდა რომ როგორ შეიძლება სიცოცხლე დაუბრუნდეს როგორც ბათუმს, ასევე ბალკან სხვა ქალაქებს. ძალიან მარტივად, იგივე თბილისის მერია, შემოქმედებით მას საქართველო და სხვა ასე ვთქვათ ფონდებმა როგორ მოახერხეს რომ გამოაცხადეს და ასე ვთქვათ დააფინანსეს პროექტები. მაგალითად თბილისის მერია გახდა ჩემი პარტნიორი იგივე პროექტის, რომელიც არ დააფინანსეს ბათუმში. თვითონ აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო. როგორ გააკეთა, როგორ მოახერხა? ამაზე ესე იგი საფიქრია, რომ ისინი ახერხებენ და ჩვენთან ვერ ახერხებენ აჭარაში. და მეორე, რა გახდა პატარა და საშუალო გრანტების გამოცხადება, რომ ყველა ადამიანი ჩაერთოს და პატარ-პატარ აქტივობები ადაპტირებული აკეთონ. ან ადაპტირებულზე რომ იყო აქცენტი გაკეთებული, არტაპუჩის გალერეას რა ადაპტირება შეიძლება, კედელზე არის არტბოქსები და პირველი ეს მითხრა ყველამ, სადაც ვისაუბრეთ, რომ ამაზე სიუჟეტები გააკეთა საზოგადოებრივმა პირველმა არხმა და რადიომ, რომ ასაც საუბარია, რომ მოვასწარით ჩვენ და პანდემიაზე ისე დაემთხვა, რომ ერთ-ერთი ყველაზე ადაპტირებული პროექტია. სადაც არ ეთვალისწინებს არავის შეკრებას, გაისეირნებ, დაინახავ ქუჩაში. ამიტომ პატარა და საშუალო გრანტები რით ვერ გამოაცხადა სამინისტრომ? ან მერიამ დღეს დავრეკე და შეგნებულად დავრეკე, დღეს მაინტერესებდა კულტურის პროექტები, ინიციატივები თუ მიიღებდნენ, თუ გაგრძელდა, თუ დაიწყო. არ დაწყებულა, არ გვაქვსო მითხრეს და შესაძლოა არც იყოს. აი ეს პასუხი მივიღე. დაიწერ ყველაფერი. მართლა როგორ შეიძლება ესე არ არის დაფარული რა? ლევან, ჩვენ მოვისმინეთ თქვენი ერთ-ერთი პროექტის არტაპის შესახებ, უკვე მოიძიეთ ალტერნატიული დაფინანსება ამ პროექტთან დაკავშირებით. როგორც ახსენეთ, საინტერესოა რა ბედიელის დიახ აი თქვენს მეორე პროექტს, რომელიც არის ბლექსი საუნდის ფესტივალი, ყოველ საფულს სტარტებოდა ბოლო წლების განმავლობაში ბათუმში. ბლექსი საუნდი შეგნებულად გაჩერდა ჩემ მიერ, იმიტომ რომ ეს სამინისტროსთან ერთად ხორციელდებოდა წლების განმავლობაში და ამ ასე ვთქვათ პროტესტით მე ვცდილობ რომ საერთოდ დავასრულო ურთიერთობა სამინისტროსთან, ასეთი კომუნიკაცია თუ იქნება და ასეთი მიდგომა საქმის მიმართ. კარგად იციან მათ, მე ბევრი წელია, 10-ზე მეტი წელია, 10-ზე მეტია ბათუმში ბევრ პროექტს ახორციელებ, ჩემი პირადი ბიუჯეტით და ეს მარმარტო მეგობრებმა ხელოვანებმაც იციან და თვითონაც იციან და მიცნობენ, ბევრი წელი მიცნობენ ის თანამშრომლებიც, რომ მე ხანდახან ჩემი ფინანსებითაც ვაკეთებდი ასე ვთქვათ აქტივობებს, რომ ახალგაზრდა ხელოვანებისთვის რაღაც გარდაჭერა გამოკეთებინა. ასე რომ მე ვაჩერებ ბლექსი საუნდსაც და არნერის სურვილი არ მაქვს კომუნიკაცია
ასეთ დონეზე მქონდეს სამინისტროსთან. თუ იქნება შესაბამისად დაავადებული ყველაფერი, დაგეგმილი, რომ ადამიანებს არ მოუხდეს ხვეწნა და გაურკვევლობაში ყოფნა და ხარისხი მოხდება ხარისხის კონტროლი რაღაცნაირად რა პროექტები ფინანსდება საერთოდ და ვიღაც არ მინდა ეხლა შაშანდელი პროექტები გავიხსენო, რაც ვიღაცებს აჯილდოვებენ და ქურუმების იმას აძლევენ და მინისტრმა გადასცა ჩვენმა კულტურის მინისტრმა გადასცა შაშან მახსოვს და მერე ის დელფინი რო იყო პროექტი რუსების დროშები რო გიფრიალეს კიდე და ასე შემდეგ. უნდა ხდებოდეს რაღაცა კონტროლი ხარისხის არ მახდებოდა ეს. დასვა ფინანსებს ჩვენი პულის ადმინისტრაციას. ლევან, ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობის, თუ ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო დაგვჭა, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ და ბუნებრივია ვისურვებთ იმას, რომ აი ამ სფეროში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ყოველთვის არის. კომუნიკაცია, ჯანსაღი კომუნიკაცია, რაც აუცილებლად უნდა ემსახურებოდეს საერთო საზოგადოებრივი კეთილდღეობის შექმნას და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალში სწორედ ასე მსგავსი ვითარება დადგება. ყურადღებას და ამ თემებით კიდევ უფრო მეტ და საერთ დაინტერესებას ვისურვებდით ასევე ხელოვანი ადამიანების მიერ. მეც ვიმედი, რომ შეიძლება რაღაცა მიდგომა შეიძლება, შეიძლება საუბრის დროს, ვთქვათ, არასწორი ინფორმაციის გავრცელებაც ეს ძალიან ცუდია. და უნდა მოხდეს ნორმალურად კომუნიკაცია. არსებობს ბევრი ხერხი, თუნდაც ელფოსტაზე შემიძლია შენ მივიღო და მიწერო მათ და მომწერო. ლევან, მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლევან გერლიაშვილი არტ მენეჯერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.